გამარჯობა. ხუმრობით ვამბობ ხოლმე რომ ქრონიკულად დაღლილი ვარ. წინა განაცემის ჩაწერას რომ ვიწყებდი. ნახე რომ ერთი ნახატი აკლდა. მაგრამ მაინც გადავწყვიტე ვიდეო ჩამეწერა, რადგან დიდი ხანია აღარაფერი ჩამიწერია და მეორე ნაწილისთვის გადავდე. დღეს ასეც უნდა გესაუბროთ. დღეს ბგერის სპექტრზე ვილაპარაკებ. სპექტრი ლათინური სიტყვიდან მოდის სპექტრუმ, რაც წარმოდგენას, გამოსახულებას ნიშნავს. აქ კი სიხშირეების ერთობლიობა არის. გითხარით ხომ წინა გადაცემაში რომ ძირითადი ბგერის გარდა 220 ჰერცი ავიღე მაგალითად. იმ ძირითადი ბგერის გარდა სხვა სიხშირეებიც გვესმის. მისი ჯერადები თეორიულად რომ ვთქვათ. რადგან გულისხმობთ რომ სიმი იდეალური არის და ზუსტად მის ჯერად ბგერებს ვიღებთ. 440, 660, 880 და ასე შემდეგ ჯერადობით მიღებული სიხშირეები. ანუ ძირითადი სიხშირე 220 ჰერცი. 2-ჯერ, 3-ჯერ, 4-ჯერ და ასე შემდეგ რომ გამრავლდეს. იმ სიხშირეებს გავიგებთ. ისიც ვთქვი რომ ბგერის სპექტრში შეიძლება რომ ყველა სიხშირე არის მოდეს. და მაგალითად მოვიყვანე სიმის მეოთხედ ნაწილზე ხელის ჩაკვრა, გინ თითის გამოკვრა იყოს. იუნგის კანონს შეგახსენებთ. თომას იუნგმა დაადგინა რომ სადაც სიმს ხელს ჩავკრავთ, რადგან ფანურზე ვსაუბრობთ, იქ დაბურცი წარმოიქმნება, კვანძი ვერ წარმოიქმნება. თუ კი სადმე სიმს დავამოკლებთ, ან თუნდაც ისე შევაჩეროთ სიმის რხევა, იქ კვანძი წარმოიქმნება იმ ადგილზე და დაბურცი არ წარმოიქმნება. თუ კი სიმის 1/4 ნაწილში ჩავკრავთ ხელს, სპექტრიდან ყოველი მეოთხე, მერვე და ასე შემდეგ ჯერადი სიხშირეები გამოირიცხება. მაგრამ ამ სპექტრიდან ზოგი სიხშირე გაძლიერდება, ზოგი იმდენად კარგად არა. ანუ ზოგი მეტად გაძლიერდება, ზოგი ნაკლებად. და ამას გაჩვენებთ ახლა. ნიმუშად ისევ 220 ჰერცი ავიღე. ხედავთ 220 ჰერცზე, 440-ზე და 1320 ჰერცზე ხაზია გასმული ქვეშ. 880, 1760 ჰერცი კი დახრილ ხაზებში ჩავსვი, რადგან ზუსტად ეს არის ის სიხშირეები, რომელიც სპექტრში არ ისმის, რადგან ამ სიხშირეების კვანძები უწევს სიგრძის მეოთხე ნაწილში. 440 და 1320 ჰერცი სიხშირეები თეორიულად რა თქმა უნდა უფრო მეტად გაძლიერდება ვიდრე ეს დანარჩენი. აქ 9 ჰარმონიკა დავხატე ფურცელზე რაც დაეტია. ჰარმონიკა და ობერტონი კიდევ რით განსხვავდება ერთმანეთისგან, რომ ის ძირითადი სიხშირე პირველი ჰარმონიკაა, პირველი ობერტონი მეორე ჰარმონიკა, მეორე ობერტონი მესამე ჰარმონიკა და ასე შემდეგ. და ეს თეორიულად რატომ ვამბობ? წინა გადაცემაში ვთქვი, რომ სპექტროგრაფია არ მაქვს რომ დავადგინო მაჩვენებლით რას ვიღებ. ეს ნახატის მიხედვით მსჯელობ ახლა, რომ დავხატე ასე, რას მოგცემს. სიმის 1/4, სიმის სიგრძის 1/4-ზე რომ ჩავკრათ ხელი. ანუ როგორც ნახეთ, მეოთხე და მერვე ჰარმონიკები სპექტრში საერთოდ არ იქნება. ძირითადი ბგერა რა თქმა უნდა ისმის. შემდეგ 420 ჰერცი და 1320 ჰერცი. ეს 440 და 1320 ჰერცი თეორიულად ისე რომ ვთქვათ, უფრო გაძლიერდება ვიდრე დანარჩენი სიხშირეები და რატომ? ნახატშიც დაინახავდით რომ ის მეოთხედი მანძილი
ზუსტად ნაბურცის შუაში უწევს და უფრო მეტად შეირხევა ეს მონაკვეთები. და ამიტომ გაძლიერდება ეს სიხშირეები. დანარჩენი სიხშირეები ალბათ იმის მიხედვით გაძლიერდება, იმ ნაბურცის რაც უფრო შუა ადგილზე მოუწევს ჩაკვრის ადგილი, ეს სიხშირე უფრო მეტად გაძლიერდება ვიდრე სხვა დანარჩენი. და ასე ვიღებთ ბგერის სპექტრს. როგორი სპექტრი იქნება. აგრეთვე ჩამოკვრის ადგილის და მოდი საგანი ვთქვათ, საგნის ზედაპირიც მოქმედებს სპექტრზე, როგორ ბგერას მივიღებთ. გაჩვენებთ ახლა ფჩხილი არა მაქვს, დაჭრილი მაქვს ფჩხილები, მაგრამ მაინც ისმის ალბათ სხვაობა გაიგებთ. კლასიკურ გიტარაზე ვინც უკრავს, მათ ფჩხილები უფრო გრძელი აქვთ, რომ ფჩხილით უკრავენ კლასიკურ გიტარაზე. იცით, თითის გამოკვით იკვრება კლასიკურ გიტარაზე, ხელი გაჩერებულია და მხოლოდ თითები მუშაობს. და ფჩხილებს ისდია, რომ უფრო კარგად დაუკრან და ბგერაც მოდი ასე ვთქვათ, ისეთი ბგერა იყოს, რომელიც კლასიკურ გიტარას სჭირდება. და ეს რას გვაძლევს? რაც უფრო წვრილი საგნით შევარხევთ სიმს, უფრო მეტად გაიდრიკება სიმით, მაღალი ობერტონები გაძლიერდება სპექტრში. ჯერ ფჩხილის გამოვკრავ და მერე თითის ბალის და მოგასმენებთ სხვაობას. შერბილდა ხომ ბგერა? ახლა ჯორაკისკენ გავწევ ხელს და ისე მოგასმენებთ განსხვავებას. როგორი ასე ვთქვათ, მკვახე ბგერა აქვს, როცა ფჩხილით გამოვკრავთ და თითის ბალიშით გამოკვრული რბილია. ჩვენ ხელს რაც უფრო ჯორაკისკენ გავწევთ, სპექტრში უფრო მაღალი ობერტონები გაძლიერდება და უფრო ასეთ ცივ ლითონისებურ ბგერას ვიღებთ, როგორც ლითონის სიმს აქვს და ამიტომ ის ზღვარი უნდა შევინარჩუნოთ, რითიც ფანდურის ბგერას ვიღებთ და არ უნდა გადავიდეს ამბობ რომ ბალალაიკის წკრიალა ხმა არ უნდა ისმოდეს ფანდურზე რომ უკრავთ. ეს მოკლედ განვიხილე სიმის სპექტრი როგორი არის. ხოლო სიმის ამ სპექტრს საკრავი როგორ გააძლიერებს, საკითხავი აი ეს არის კიდევ. ხშირად მithქვამს და კიდევ გავიმეორებ, რომ ჩვენი ზღვარი უნდა შევინარჩუნოთ, რომ ფანდურმა ფანდურის ბგერა შეინარჩუნოს. დღეს კი დაგემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.